ქალაქჭია თურის მეოთხე საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი მაია გურჯიძე. ჩემი პრეზენტაცია გახლავთ ეს კლასი, რომელშიდაც პრეზენტაცია განხორციელდა, გახლავთ მე7 მოსწავლეთა რაოდენობა 17, ხოლო სკოლის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა კარგი. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. შემდეგი ცნება და ქვეცნება, ჟანრი მხატვრული და არამხატვრული, კომპოზიცია კომპოზიციულ შინაარსობრივი ელემენტები, ენობრივ გამომსახველობითი საშუალებები, ლექსიკა და სტილი, კონტექსტი კონტექსტური ფაქტორები. ქვესაკითხები გახლავთ: ჟანრი, ლექსი, პირადი მოსაზრების გამომსახველი ესე, კომპოზიცია, თემა და იდეა, ენობრივ გამომსახველობითი საშუალებები, მხატვრული და არამხატვრული ნაწარმოების ლექსიკა და სტილი, კონტექსტი ისტორიული და თანამედროვე კონტექსტი. შემდეგი. ეგრიანებს სლაიდი თუ რაღაცა, ვიცი, ეგრიანებს ხოლმე სლაიდის გამოჩენა. არა უშავს ქალბატონო, არა უშავს. ტექსტი გახლავთ მურმან ლებანიძის ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. შემდეგ ტექსტზე გადავიდეთ, სლაიდზე გადავიდეთ. კომპლექსური დავალების პირობა კრიტერიუმებით. დაწერეთ ლექსი ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო დაყრდნობით პირადი მოსაზრების გამომსახველი ესე. წერილობით იმსჯელეთ სამშობლოს სიყვარულსა და განსაკუთრებულ დამოკიდებულებაზე მის მიმართ. მურმან ლებანიძის ლექსზე ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო დაყრდნობით გამოკვეთეთ თქვენი მოსაზრება, მოსაზრებები და მათ დასასაბუთებლად შეარჩიეთ კონკრეტული მაგალითებით გამყარებული არგუმენტები. გაიხსენეთ საქართველოს უახლოესი ისტორია, 9 აპრილი 2008 წლის ოკუპაცია. წერისას გამოიყენეთ მიზნის შესაბამისი მიმართულებების გამომხატული სიტყვები და გამოთქმები, რომელიც ემოციურ ზეგავლენას მოახდენს მკითხველზე, მსმენელზე. წარმოაჩინეთ საქართველოს თქვენეული სიყვარულის განცდა, ისაუბრეთ თამარისა და დავითის დროინდელი საქართველოს შესახებ, გავლეთ პარალელი შესწავლი ლექსებთან, გაითვალისწინეთ, რომ თქვენ ესეს უნდა ჰქონდეს შესავალი ძირითადი ნაწილი და დასკვნა. ნამუშევრის წარდგენისას ისაუბრეთ, რა სტრატეგიები გამოიყენეთ ნაშრომის შესაქმნელად. რა თქმა უნდა, მოსწავლეები წინასწარ არაერთხელ გაეცნენ ესეს სტრუქტურას, ქონდა ჩვენ დავალებების შევასრულებელი. მიუხედავად იმისა, რომ კლასი გახლავთ მე7, ბავშვებთან მაინც მქონდა ნამუშევარი ესეზე. ეს არ იყო პირველი ესე, რომელსაც ბავშვები წერდნენ და ქმნიდნენ. საერთოდ კლას არ ვემდური, ძლიერი კლასია და შესაბამისად ხშირად ვმუშაობთ კომპლექსურ დავალებებზე და ამ კომპლექსურმა დავალებებმაც შესანიშნავად ჩაიარა. ნამუშევრის წარდგენისაც წარმოაჩინეთ, რატომ ფიქრობთ, რომ თქვენი ნამუშევარი პირადი მოსაზრების გამომხატველი ესეა, როგორა იგი ორგანიზებული, როგორ, რა საშუალებებით გამოკვეთეთ პირადი მოსაზრებები ძირითად ნაწილსა და დასკვნას შორის, რატომ ფიქრობთ, რომ თქვენი ნამუშევარი დამაჯერებელი იქნება მკითხველისათვის, რომელ არგუმენტს გამოყოფთით და რატო, ისტორიული და თანამედროვე კონტექსტი, ასევე ის ლექსიკური ერთეულები, რომლებიც ნამუშევარს შესწეს არამხატული ჟანრის ეფექტს. საკვანძო შეკითხვა: როგორ დავწეროთ ლექსზე ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო დაყრდნობით პირადი მოსაზრებების გამომხატველი ესე? რა ხერხები გამოვიყენოთ ესეს წერისას? შემდეგი სლაიდი.
ეტაპი პირველი, კომპლექსური დავარების პირობის გაცნობა, ნაბიჯებითა და აქტივობები, წინარე ცოდნის გააქტიურება. კითხვა პასური ინტერაქციისათვის, რა არის სამშობლო, როგორ რა შევლინდება სამშობლო სიყვარული, რა დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს სამშობლოსადმი, ვის გაიხსენებთ, ისეც, ვინც სამშობლოს ემსახურა, როგორ მოემსახურებით სამშობლოდ, რას გვასწავლის წარსული თანამედროვეობის შესახებ, რატომაა მნიშვნელოვანი წარსულის ცოდნა. აქტივობა მეორე, მარკირება ფლიპჩარტზე და მიმდინარე უკავშირი, რას მოითხოვს ჩვენგან დავალების პირობა. შემდეგი სლაიდი, თუ შეიძლება. გამოჩნდა სლაიდი. აი, ახლა წინარე ცოდნის გააქტიურების მიზნით გავიხსენეთ ჩვენ მიერ უკვე შესწავლილი რაფიელ ერისთავის ლექსი სამშობლო ხევსურისა, ლექსის რომელმა სტრიქონმა მიიქცია შენი ყურადღება და რატომ, და გაიხსენეთ ნოდარ დუმბაძის რა არის სამშობლო, რომელი ეპიზოდი აღმოჩნდა თქვენთვის ყველაზე შთამბეჭდავი და რატომ, რით გავს და განსხვავდება ეს ორი ნაწარმოები ერთმანეთისაგან. ვიდრე თვითონ გადავიდოდით მთავარ გაკვეთილზე, მანამდე ჩვენ შევეცადეთ, რომ არაერთი ლექსი, ის რაც პროგრამულად ჩვენ სახელმძღვანელოში იყო, არამარტო ის, არამედ სხვა ლექსებსაც გავეცანით სამშობლოს შესახებ, სხვა ნაწარმოებებით წავიკითხეთ და არაერთი ნაწარმოებით წავიკითხეთ და გავეცანით მასაც. ჰქონდა ძალიან ბევრი თვალსაჩინოება, ვისწავლეთ ასევე ციტატები სამშობლოს შესახებ და მე ვთხოვე ბავშვებს, რომ ეს ციტატები შეძლებს დაგვარად გამოეყენებინათ თავიანთ ნამუშევარში. ამ გაკვეთილზე დაგვესწრენ კიდევაც, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ერთი გაკვეთილი არა ძალიან ხანგრძლივი პროცესი იყო ამ კომპლექსური დავალების შექმნა, მაგრამ ერთ-ერთ გაკვეთილზე დაგვესწრენ და დროში ვერც ჩავეტიეთ იმდენად ხანგრძლივი იყო და იმდენი ჰქონდა ნამუშევარი ამ სამშობლოს თემაზე, რომ 45 წუთში არც ჩავეტიეთ. მე მინდა მოგახსენოთ ის, რომ ორი მოსწავლე, რომლებიც ამჟამად ჩვენ კლასში სწავლობენ, მე-7 კლასში, ბავშვები 6 წლამდე, ანუ სასკოლო ასაკამდე ცხოვრობდნენ საზღვარგარეთ. და როდესაც უკვე ისინი სკოლაში უნდა შესულიყვნენ, მშობლებმა დააბრუნეს საქართველოში და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მათი მოსაზრებები. ბავშვებმა ძალიან კარგად ახსნეს, თუ რა არის მათთვის სამშობლო. მიუხედავად იმისა, რომ ის გარემო, რომელშიდაც ისინი 6 წლამდე იზრდებოდნენ, ძალიან ლამაზად და ღრმად მოსაგონარია მათთვის, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც თვლიან, რომ სამშობლო მათთვის განსაკუთრებული ცნებაა. და ძალიან საინტერესო იყო კიდევაც მათი მოსაზრებები. ეტაპი მეორე, კომპლექსური დავალების შინაარსი ნაბიჯებითა და აქტივობებით. აქტივობა პირველი, მსახიობის გიორგი კუწუხიძე მიერ წაკითხული ლექსი ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო და ბავშვებმა ამ გზით გაიცნეს ლექსი. ისე მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე ბავშვმა ეს ლექსი უკვე ზეპირათაც იცოდა, ისეთი ლექსია, მაგრამ მათთვის მაინც საინტერესო აღმოჩნდა მსახიობის მიერ წაკითხული ეს ლექსი. აქტივობა მეორე, ლექსის იდეურ მხატვრული ანალიზი კითხვის საფუძველზე. რაც შეეხება იდეურ მხატვრულ, ნუ გადავალთ ერთი წუთით, რაც შეეხება იდეურ მხატვრულ ანალიზს, აი აქ ძალიან ბევრი კითხვა იყო ჩაშლილი, მაგრამ ჩემმა კოუჩმა საჭიროდ არ ჩათვალა ეს კითხვები. აქ გამოგვეტანა სლაიდი საშუალებით, თუ ვინმე დაინტერესდებით და მკითხავთ, აუცილებლად მოგახსენებ, თუ რა შეკითხვები დაისვა გაკვეთილზე. მაგრამ იყო როგორც იდეასთან დაკავშირებული, ასევე ამ ლექსში რამდენიმე მხატვრული ხერხიც იყო განსაკუთრებულად ყურადღება მისაქცევი, მაგალითად ბავშვებმა არ იცოდნენ რა იყო ალუზია და აუხსენით, რა თქმა უნდა, გაკვეთილზე ვისაუბრეთ აგრამატიკულ მხარეზე და ენობრივ საშუალებებზე და ასე დავამუშავეთ მთლიანად ეს ლექსი. შემდეგი სლაიდი.
აქტივობა მესამე, მუშაობა ლექსიკურ ერთეულებზე, რაც შეეხება ლექსიკურ ერთეულებზე, აქ იყო ძალიან ბევრი უცხო ტერმინი იმის მხრივ, რომ ბავშვებმა რამდენიმე სიტყვა არც კი იცოდნენ, ასევე ძალიან ბევრი ისტორიული პირია მოხსენიებული ლექსში მოგახსენებათ, ოფიცრები, მოდრეკილი, ცურტაველი და ასე შემდეგ, და აქ საუბარი იყო ასევე, რომ ოთხ მეფე სულ სისხლის ცრემლებით უცრემლიათ, დაინტერესდნენ ბავშვები თუ ვინ იყვნენ ეს მეფეები, რა თქმა უნდა ვისაუბრეთ მათ შესახებაც, და გაკვეთილზე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სხვა კომპლექსური დავალება ჰქონდა, თვითონ მოისურვეს, რომ არ დაკმაყოფილებულიყვნენ მხოლოდ ერთ კომპლექსური დავალების შესრულებაზე და გადაწყვიტეს თავადვე ბავშვებმა მოისურვეს ასე, რომ შეექმნათ საინფორმაციო შემეცნებითი ტექსტი და მოეძიებიათ ყველა იმ ისტორიული პირის შესახებ საინფორმაციო ტექსტი, რაც მოხსენიებული გახლავთ ლექსში: ოფიცრები, მოდრეკილი, ცურტაველი, გამოჩენილი, ასევე თეიმურაზი და ასე შემდეგ. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. აქტივობა 4. საქართველოს ცხოვრების ხე. აი ეს აქტივობა საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა. მასწავლებელმა გაკვეთილზე წარადგინა, გინდათ ვთქვათ ნახატი, გინდათ უწოდოთ პლაკატი, დახატული იყო ცხოვრების ხე მთლიანად თავისი ფესვებით და ძალიან საინტერესო აქტივობა აღმოჩნდა. ყველა ის მოხსენიებული პირი, ისტორიული პირი, რომელიც ნაწარმოებში, ლექსში გახლდათ, ბავშვებმა მოიკითხეს და ამ ცხოვრების ხეზე გააკრეს. შემდეგ ასევე ვისაუბრეთ იმ მტერზე, რომელმაც საქართველოს ისტორიაზე უარყოფითი გავლენა მოახდინეს და შეავსეს მთლიანად ეს ხე. ასევე ჩემს მიერ წარმოდგენილი იყო სურათები ყველა იმ ისტორიული პირისა, როგორც და გავაკარით. აი იმასთან ერთად თუ ბავშვები, როდესაც ხეზე აკრავდნენ, აი ამ სახელსა და გვარს მე წარმოდგენილი მქონდა სურათებით და ასე შევავსეთ მთლიანად მთელი დაფა და ამ აქტივობამ საკმაოდ დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ბავშვებზე. შემდეგ ის რაიდი მინი ლექცია ისტორიული წარსულისა და დღევანდელობა. რაც შეეხება მოსწავლეებს, ვესაუბრე ჰერეთზე, ტაოკლარჯეთის სამეფოზე, ფერეიდანზე, გავაცანი ინფორმაცია იმ მტრების შესახებ, რომელიც საქართველოს უარყოფით გავლენას ახდენდა, ასევე ვისაუბრეთ თუ რომელი ნაწილები ჩამოერთვა საქართველოს გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ჰქონდა მოტანილი რუკები, მასწავლებლის მიერ წარმოდგენილი იყო რუკები და ამ რუკებზე ჩანდა თუ თავიდან როგორი დიდი იყო საქართველო, ხოლო შემდეგ ნელ-ნელა როგორ დაპატარავდა და ასევე თვალსაჩინოების მიზნით წარმოდგენილი იყო ასევე ის რუკაც, თუ როგორია დღეს საქართველო. ვისაუბრეთ ასევე დროშაზე, გერბზე და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა თავისთავად ეს აქტივობა. შემდეგი აქტივობა გახლდათ შეარჩიე. რა შეეხება ამ აქტივობას, რას მოიცავდა ეს შეარჩიე? მასწავლებმა მოსწავლეებს დაურიგა ბარათები ღირსშესანიშნავი საინტერესო გამორჩეული ინფორმაციის შემცველი და მისცა დავალება: ვთქვათ, თქვენ ხართ გიდი, რას მოგთხრობდით საქართველოს შესახებ და რას აჩვენებდით უცხოელ სტუმარს? და აი ამ ბავშვებს ეს წინასწარ დავრიგე სახში გასაცნობად და მოსწავლეებს შეეძლოთ, რომ თავად ამოეჩიათ მათთვის სასურველი, თუ რა მოსწონა, განსაკუთრებულ რა მიიქცია აი ამ ზღვა ინფორმაციიდან მათი ყურადღება და გიდობას, როდესაც გასწევდნენ, რას აჩვენებდნენ პირველ რიგში და რით დააინტერესებდნენ. ნენ მათ, რა თქმა უნდა, რადგან ჩვენ იმერეთიდან ვართ, ბავშვებმა პირველ რიგში აირჩიეს, რომ აუცილებლად უნდა ეჩვენებინათ იმერეთის მიდამოები და არაერთმა დაიწყო, რომ ის წაიყვანდა მაგალითად და კაცხის სვეტს აჩვენებდა, მონასტრებს აჩვენებდა, ასევე ჭიათურის მიდამოებში ძალიან ბევრი საინტერესო ისეთი უცნობი, სხვათა შორის საზოგადოების უცნობი საინტერესო ადგილებია და ბავშვებმა დაასახელეს,
რომ აუცილებლად გააცნობდნენ იმერეთიდან დაიწყებდნენ მათ გაცნობიერებას. შემდეგი აქტივობა, ეს გახლავთ სიტუაციური ამოცანა, მოსწავლეებს დაურიგდათ სამი სიტუაციური ამოცანა და ამ ამოცანების საშუალებით, რომელშიდაც მოთხრობილი იყო, ევალებოდათ ამოცანაში მოცემული სიტუაციის მეშვეობით, გამოეტანათ არგუმენტირებული დასკვნა, არის თუ არა მოცემული პერსონაჟი პატრიოტი და რატომ. თუ იყო პატრიოტი, აი ამაზედაც უნდა ესაუბრა და თუ მათ მიაჩნდათ, რომ არ არის პატრიოტობა ის, რაც მოცემული იყო ამ სიტუაციურ ამოცანაში, რატომ ესეც აუცილებლად უნდა დაესახელებინათ. ასეთი სიტუაციური ამოცანებით ხშირად სარგებლობთ და ძალიან საინტერესოა ბავშვებისათვის, რა თქმა უნდა. სწორედ იმ დროს, როცა ეს კომპლექსური დავალება სრულდებოდა, ახალი დაწყებული იყო უკრაინის ომიც. ბავშვებზე ემოციურად იმოქმედა უკრაინელი ხალხის პატრიოტულმა სულისკვეთებამ და მოსწავლეები გულახტინებული საუბრობდნენ მათ გმირობაზე, მათ თავდადებაზე, ასევე და გაკვეთილზე გავაკარით კიდევაც საქართველოსა და უკრაინის დროშები და თანაგრძნობა გამოვხატეთ უკრაინელი ბავშვების მიმართ და ეს ინტერაქცია, რაც შეეხება აქტივობა მეშვიდეს, ეს ინტერაქცია იყო ასეთი მოსწავლეთა ასვამს შემაჯამებელ კითხვებს, რაში მეხმარება წალშულში დაწერილი ლიტერატურა, რას გვასწავლის ეს ლექსი და გაკრული იყო დაფაზე, რა არის ჩემთვის სამშობლო, შობლო, ეს პლაკატი და ბავშვებს უნდა დაეწერათ რამდენიმე სიტყვით, არა თუ ესე სახით, არამედ რამდენიმე სიტყვით ფერად ფურცლებზე და რომელიც წინასწარ ჰქონდათ დარიგებული და უნდა შევსოთ რა არის მათთვის სამშობლო და ამ გაკვეთილზე მოგახსენეთ და დასაწყისში რომ მასწავლებლებიც გესწრებოდა და მასწავლებლებსაც თხოვეთ რომ თავადაც მიიღოთ მონაწილეობა აი ამ პლაკატის შევსებაში და მასწავლებლებმაც თავიანთი მოსაზრება და დაასტურეს ფუნქციონალზე დაწერეთ. შემდეგი გახლავთ აქტივობა მერვე, ეს არის ვენის დიაგრამა, ჟანრი ლექსი და ჟანრი ესე, ამ დიაგრამის საშუალებით რა გამსგავსება და განსხვავება მათ შორის ამაზე ვისაუბრეთ. გადავიდეთ შემდეგ აქტივობაზე. აქტივობა მეცხრე, ეს აზრთა გაზიარება, ესე სამნაწილიანი სტრუქტურა, თეზისი, ძირითადი ნაწილი, არგუმენტებით დასკვნა ჩემი მოსაზრების წარმოსაჩენად. აქტივობა მეათე, ლექსიკური ერთეულების ხუთი. ლექსიდან ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო, ლექსიკური ერთეულის შერჩევა ესეს შესაქმნელად. აქტივობა მე-11, ესეს პირველადი ვერსიის შემუშავება. რა თქმა უნდა, პირველადი ვერსიის შემუშავების შემდეგ იყო შესწორებები ბავშვებმა, არა მარტო მასწავლებლისგან მიიღეს უკავშირი, არამედ თავადაც რჩევები მისცეს ერთმანეთს, რაც რა თქმა უნდა გაითვალისწინეს ბავშვებმა და აქტივობა მე-12, ეს გახლავთ ესე საბოლოო ვერსიის წარდგენა. თუ შეიძლება შემდეგი გადავიდეთ შემდეგზე. პირველი მოსავის ნაშრომი უკავშირით. ახლა მე წაგიკითხავთ თქვენ სამი ნამუშევარი მაქვს წარმოდგენილი. წაგიკითხავთ თითოეულს თავისი უკავშირით, ანუ რეფლექსით. ჩემი სამშობლო. სამშობლო არის ენა, მამული სარწმუნოება, რომლის განვითარება სიყვარული და თავდადება ჩვენი მოვალეობა უნდა იყოს. შეუძლებელია სამშობლო არ გეყვარდეს. არ გეყვარდეს მისი ბუნება, ისტორია, ენა, მამული, რელიგია. თითოეულ ჩვენგან სამშობლოს მომავლისათვის თავის გაწევა გმართებს. ვისაუბროთ ჩვენ სამშობლო საქართველოზე, სადაც ოდესღაც ყოფილა ოქროს ხანა, თამარის სარდლობით ყოფილა ვახტანგი, ყოფილა აღმაშენებელი მეფეები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ საქართველოს დიდებისათვის. თუმცა ახლა მათ შრომას სამწუხაროდ ვერ ვაფასებთ. ხელისშემშელი ფაქტორი ბევრია, მაგალითად რუსეთი, რომელიც 1793 წელს დადებული ტრაქტატის შემდეგ გვეომება, ძირს გვითხრის, წაგართვა აფხაზეთი და ოსეთი. 2008 წელს შემოგვიტყვეს და მრავალი გმირი ჯარისკაცი მოგვიკლეს. 1999 წლის 9 აპრილს მიტიკი დაარბიეს, რის შედეგადაც გარდაიცვალა 21 და ასობით ადამიანი დაშავდა. 1991 წლის 9 აპრილს გამოცხადა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, რომელსაც აღნიშნავენ ყოველი წლის 26 მაისს. სამშობლოზე მრავალი ლექსი დაწერილა. პარალელს გავავლებ რაფელერის თავის სამშობლო ხევსურისა და ნოდარ დუმბაძის რა არის სამშობლოსთან
ორივე ნაწარმოებში ჩანს სამშობლოს სიყვარული და თავდადება. ორივე მზადაა თავი გაწეროს ქვეყნისათვის და მტერს შეაყვეს. ამგვარად ჩვენი მოვალეობა გვიყვარდეს ყველაზე მეტად ჩვენი მამული საჭიროების შემთხვევაში დავიცვათ, გაუფრთხილდეთ თავიც კი გავწიროთ მის გადასარჩენად. ეს გახლავთ პირველი მოსავლის ნამუშევარი, ახლა და წაგიკითხავთ ახლა რეფლექსიას პირველი მოსავლის ნაშრომის უკავშირით. შენი ნამუშევარი პირადი მოსაზრების გამომხატველი ესეა, რომელიც სწორადაა ორგანიზებული. ვფიქრობ, შენ მიერ შექმნილი ესე დამაჯერებელი იქნება მკითხველისათვის, რადგან არგუმენტებს იყენებ, მოუხმობ ისტორიულ და თანამედროვე კონტექსტს. გამოყენებული გაქვს ლექსის ის ლექსიკური ერთეულები, რომლებმაც ნამუშევარს შეძინა არამხატვრული ჟანრის ეფექტი. არის შეცდომები სხვადასხვა ტიპის. წერის შემდეგ თუ გულდასმით გადაიკითხავ ნაწერს, თვითონვე გაასწორებ სიტყვებსა და სასვენიშნებს. ამ შეცდომების გასასწორებლად ცალკე აქტივობას ჩავინიშნავთ. მოუსმინოთ შენს კლასელებს, მათაც ექნებათ სავარაუდოდ ხარვეზები და შესაბამისად ვიმოქმედებ. მინდა რომ კლასელების პრეზენტაციებს მოუსმინო და ჩაინიშნო შენს მათი ნაშრომების ძლიერი და სუსტი მხარეები. ურჩიო მათ მეგობრულად და შენს გაითვალისწინო მათი წარმატებების ფორმულები. ეს გახლავთ პირველი ნაშრომი, გადავიდეთ მეორე ნაშრომზე. ნიცა დიდბოჯის კიხთით. იქნებ ცოტა შევამოკლოთ, იმიტომ რომ დრო იწურება და უბრალოდ ნაშრომები მოკლედ წარმოგიდგინეთ, ცალკეული რაღაც ამონარიდები რომ წაგვიკითხოთ, რომელიც ყველაზე მეტად მოგწონთ. მოთხრობაში რა არის სამშობლო ამ კითხვაზე, რომელსაც თვითონვე სათაური გვეუბნება, ყველა სხვადასხვა აზრი ჰქონდა. ზოგმა კი არც იცოდა რა იყო სამშობლო. ძველად ჩემი სამშობლო საქართველო ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქვეყანა იყო. ამიტომაც ლექსში ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო, ავტორი საქართველოს მეორე ბიზანტიად თვლის. თუმცა ახლანდელი საქართველო ძალიან დასუსტებულია. ჩვენი ქვეყნის 12% ოკუპირებულია რუსების მიერ. ეს ტერიტორია აფხაზეთია, რომლის დაბრუნება ყველა ქართველს სურს. ალბათ იცით, რომ 9 აპრილი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე დააღიარეს. ამ დღეს საქართველო საბჭოთა კავშირს გამოეყო. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი დღე საქართველოს ისტორიაში. ეს მოკლე ამონარიდი, რაც შეეხება შენი ნამუშევარი პირადი მოსაზრების გამომხატველი ესეა, რომელიც სწორადაა ორგანიზებული. ნაწერში არ არის გაკეთებული აბზაცები, მაგრამ ამას იოლად გამოვასწორეთ. აბზაცში შეწეულ სტრიქონს ნიშნავს და ჩვენც უნდა მოვიყენოთ ის ნორმა, რომელსაც ჰქვია აბზაცის გამოყენება. აბზაცი ყველა ახალი მოსაზრებისათვის და სტრუქტურის ერთეულის დასაწყისში უნდა გამოვიყენოთ. ფიქრობ, შენ ვერ შექმნილი ესე დამაჯერებელი იქნება მკითხველისათვის, რადგან არგუმენტებს იყენებ, მოუხმობ ისტორიულ და თანამედროვე კონტექსტს. ნამუშევარი არამხატვრული შავისა, პირობის მიხედვით ლექსიდან უნდა გამოვიყენოთ ის ლექსიკური ერთეულები, რომლებიც გამდიდრებდა ენობრივ ნაშრომებს. გადავიდეთ მაშინ მესამე ნაშრომზე. სამშობლო ამ სიტყვის ხსენებისას თვითონ ჩვენგანს კონცი წარმოგვიდგება ის ადგილი, სადაც ჩვენ გავიზარდეთ, სადაც პირველად ფეხი დავადგიდეთ, სადაც პირველად მეგობრები გავიჩინეთ. სამშობლო ჩვენი გენეტიკური მეხსიერებაა, ფესვები, რომლებიც გვასარსდოებს და წინაპართა უწყვეტ ჩარჩო გაერთიანებს, ვისაც თავისი სამშობლო უყვარს. ის არის თავის სამშობლოს პატრიოტი. ყველა ადამიანმა უნდა გააკეთოს სამშობლოსათვის მინიმუმი მაინც. ეს მოკლე თამონარიდი, შენი ნამუშევარი პირადი მოსაზრების გამომხატველი ესეა, რომელიც სწორადაა ორგანიზებული. ვფიქრობ, შენ მიერ შექმნილი ესე დამაჯერებელი იქნება. სამშობლო ხევსურ ხო გამოყენებული გაქვს ლექსი და სამშობლო ხევსურისა ციტატა, რომელმაც ნამუშევარს შეძინა დადებითი ეფექტი. არის სხვადასხვა ტიპის გრამატიკული შეცნობები, როგორც მორფოლოგიური, ორთოგრაფიული, ასევე პუნქტუაციური. გადავიდეთ მაშინ შემდეგზე. აქ გახლავთ შემდეგ მოსწავლეთა მიერ შესრულებული კომპლექსური დავალებები და ბოლოს ზოგადი კითხვები განმარტებელი შეფასებისათვის. ეს ყველასთვის ნათელია და ამით აღარ შეგაწყენთ თავს და საბოლოოდ გმადლობთ ყურადღებისათვის. ახლა რამდენიმე სიტყვა მინდა მოგახსენოთ. ეს მართალია ბავშვების თვით შეფასება ამ შემთხვევაში არ წარმომიდგენია პრეზენტაციის დროს, მაგრამ მე რა თქმა უნდა ბავშვებს გამოვიკითხე, კლასში ჩავატარე გამოკითხვა, მოსწონთ თუ არა ზოგადად კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა და რას შეცვლიდნენ მასში.
საინტერესო იყო მათთვის, რა თქმა უნდა, შეხედულება სხვადასხვაგვარი აღმოჩნდა, ნაწილისათვის ასეთი ტიპის სამუშაო გასართობი და შემეცნებითი ხასიათისა. მოვიყვან ციტატას მოსწავლის ნამუშევრი და მე კომპლექსური დავალება მომწონს, რადგან იგი ძალიან საინტერესოა. მომწონს ის, რომ გამოდიხარ აუდიტორიის წინაშე და შენს აზრს სხვებს უზიარებ. ასეთი დავალების საშუალებით ვიღებთ დამატებით ცოდნას. ცხადია, ყველა მოსწავლე, რა თქმა უნდა, აღფრთოვანებული არ ხდება დავალების შესრულებას, ამის მიზეზი, რა თქმა უნდა, სხვადასხვაგვარია. მაგრამ მოსწავლის მიდგომა საქმეს ამარტივებს. როცა მოსწავლეს ეკითხები, რა გაგიჭირდა დავალების შესრულების დროს, გულღიად პასუხობს. ზოგჯერ იზარებათ მუშაობა, თუ დავალება რთულია, თუ დავალება ინტერნეტ საიტებშია მოსაძიებელი, მაგრამ ცალსახად დავწერთ, რა სიკეთე მოიტანა ახალი სკოლის მოდელმა. მოსწავლეებში მეტი ინტერესი გაღვივდა ცოდნისადმი და რაც მთავარია, ბავშვებს გარკვეული დრო ეძლევათ და აღარ არიან შეზღუდული დროში და მათთვის, რა თქმა უნდა, ეს უფრო მარტივია, იმიტომ რომ შეუძლიათ რამდენიმე დღე იმუშაონ და უფრო გულდასმით და საფუძვლიანად შეასრულონ თავიანთი დავალება.